გათუჩას ახლა ვაშლი გადაუგდე. მშვენივრად ჭამს, აი მგლისთვის არაფერი არ მოგვიტანია. დათვი მოგეწონა? ახლა ვიმყოფებით ზოოლოგიურ ცენტრში, სადაც არიან დათვები, მგლები, ძაღლები, ცხენები, ვირები, მელიებიც ყავთ. მელიები ჯერ არ გვინახავს უბრალოდ. და აი აღმოვაჩინე, რომ თურმე მგლები სიამოვნებით ჭამენ ვაშლს. ნახეთ, ახლა ამ ვაშლს ვნახოთ, აბა რომელი აიტაცებს. იმ მგელმა შეჭამა ის ვაშლი. იმ მგელმა შეჭამა ვაშლი. დათუჩამ ორი უკვე გაანადგურა, ორი ცალი ვაშლი. დათუ, მოდი აქ. ჰა, კიდე. ჰა. აბა ვნახოთ ახლა მგელი თუ აიღებს კიდე ვაშლს. თბილისიდან ამოვედით და ამოვიტანეთ ვაშლები და სტაფილოები. მაგრამ მგლებისთვის, ოი, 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 მომიხვდა ბოდიში. აი, გაიკიდა ვაშლს. ესე იგი მგლებმა თუ არ ააცალეს ეგრევე ცხვირწინ, მერე დინჯად, წყნარად, ზანდად მიდის და იღებს და ჭამს. ახლა ვირებს უნდა ვაჭამოთ სტაფილო. ჰა. ჰა. ახლა ცხენებს ვაჭამოთ, მოდი ლამაზ ვაქა. მოდი, ამოყავი თავი. ჰა, სტაფილო. ოღონდ ძალიან ფრთხილად იცოდე, ხელიდან ნელა, ნელა, ემას, ხოჭა. შენც გინდა? აი ეგერ არიან მელიები კიდე. აი. აი მელიები.